კი იყო ერთდროს დედამიწაზე. უცოდველი კეთილი ხალხი სავსე და ყველა ფიქრობდა ქალაქში მხოლოდ იმაზე, როგორ ვიყოთ კეთილი სხვაზე. ვარსკვლავები ყოველღამე ჩნდებიან, ვარსკვლავები მხოლოდ მაშინ წყდებიან. მიწაზე თუ ვინმე შესწოდას და სხვის ოთვებს ეწირებიან. ადამიანს ხოლო ცოდვები ამძიმებს, სიკეთე ხომ სიბნელეშიც ნათდება. ამიტომ ქალაქის ყველა ბინადარიცაში ვარსკვლავება დაიტაცეს ღმერთებმა. ვარსკვლავები ყოველღამე ჩნდებიან, ვარსკვლავები მხოლოდ მაშინ წყდებიან. მიწაზე თუ ვინმე შესწოდას და სხვის ოთხებს ეწირებიან.